ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად პრინციპში უკვე დასასრულსაც კი უახლოვდება და მსურს წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის დღევანდელი დღისთვის ბოლოს სტუმარი არტისტი ადამიანი მოკლედ მსახიობ მომღერალი ანდრია გველესიანი მადლობა ჩვენთან მოგზაინებისთვის მეც ასევე მოგესალმები საღამო მშვიდობის და როგორ ხარ როგორ განწყობაზე იმყოფები მოკლედ ხარი კარგად დიდი ხო ის ყოველთვის კარგ განწყობაზე ვარ როცა შენთან და თქვენთან მოვდივართ ხოლმე მეც ასევე ძალიან მიხარია შენი სტუმრობა მეც ძალიან მიხარია და რა თქმა უნდა მეტად მიხარია როდესაც აი ახალი რაღაცა სიახლეებით როცა მოდიხარ ხო? კი, ნამდვილად და დღესაც ძალიან მიხარია ის ფაქტი რომ ჩემი ახალი სიმღერა რომელსაც ქვია ჩვენ ისე ეს არის დუეტი და მე ვიკითხე კიდეც რომ აი მარტო რატო ხარ ეხა დუეტი უნდა დავაპრემიერო და მარტო რატო მოყვედი? ხო, იცი რა არის მეუღლე ამ შემთხვევაში ზაღში დარჩა. რატო, რატო? ანუ ზოგადად საერთოდ ძლივს დავითახვი ამ დუეტზე სიმართლე რომ გითხრა რა, იმიტომ რომ მაიკო მსახიობია, მაიკო აწაძე, ჩემი მეუღლე, რომელიც ესე ვთქვათ, როდესაც წერდი ამ სიმღერას, აი უცებ წამეხმარასავით რაღაც მომენტში და იმდენად მომეწონა რომ დავტოვეთ ბოლოს და დარჩა დუეტად, ხდები? და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ის იყო თავად მუზა ამ სიმღერის, რა თქმა უნდა, მისთვის წერდი და როგორც სხვა სიმღერებისაც, იმიტომ რომ შეიძლება პრინციპში საავტორო სიმღერები რაც მაგ დაწერილი, ხო, ესე გამოდის რომ 4 ვესი 4 ვესი არის მაიკო მუზა ნამდვილად და რა შემიძლია ვთქვა ის რომ აი ხა ახალი დუეტი შეიქმნება. ჩვენი ახალი დუეტი. ჭუბზე. სიახლე, როგორც ყოველთვის ზადახიდათ, ხო? და მოკლედ რისი თქვა მინდა რომ დაერქვა ჩვენ და არ მოისურვა მოსვლა ესე იგი პრემიერად გასაგებია. თუ ეს არის დუეტი. ხო, ნუ ეცადა რომ მარტო გამოეშვი მაინც საბოლოოდ ეს გადაცდა. ხო, და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რამოდენიმე დღის წინ იყო ამ სიმღერის ოღონდ აკუსტიკური სატელევიზიო ხო კი ბატონო ვერსია ამ სიმღერის და ეხლა უკვე თქვენთან იქნება სტუდიური ვერსია რომელზეც ძალიან ბევრი ვიმუშავებ თუმცა მარტო არიყავი კი, ნამდვილად. არსად მარტო არ ყოფილვარ. პრინციპში მაშინ მუსიკოსებიც უნდა მოსულიყვნენ და ერთად, მარა პირობაზდებ რომ აუცილებლად მოვა. ანუ ეს პროექტი გაგრძელდება? კი, რა თქმა უნდა. იცი რა არის, სხვა შორის каранტინის პერიოდში დაიწყო ეს ჩვენი დუეტების სერია. ანუ პირველი იყო, როდესაც აკუსტიკური ანუ ეს ჩემი სიმღერის აკუსტიკური ვარიანტი დავდეთ მე და მაიკომ და ერთ დღეშივე ძალიან ბევრი ნახვა და მოწონება და თბილი სიტყვები დავიმ სახურეთ, რამაც мотиваცია მომცა, რა თქმა უნდა, ისედაც მუშაობდი ამ სტუდიურ ვერსიაზე, თუმცა დავაჩქარე რაღაც ამ каранტინის პერიოდში და მეორე იყო უკვე ნიაზდია სამიძის, ნუ სიყვარულის ჰიტი დრო, ესეც გავადუეტეთ და ესეც ძალიან რაღაცნაირი გამოვიდა, ხტები და ხო, ანუ აგრძელებთ, რატომაც არა. სხვა შორის ერთი იდეა მაქვს, ისიც ალბათ ზამთრისთვის, ანუ მე მგონი შენთანაც ვიმღერე, ადრე გახსოვ ზამთარიასიცივე ოთარ ჭილაძის პროზასთან ერთად და ხო, აუცილებლად ამის გადუეტებასაც ვაპირებ და აა გადუეტებას ვაპირებდი? ხო, არ გიქნებს, ანუ ეს ხო დაიბადა. ანუ მე როგორც მივხვდი დღევანდელი ჩემი გადაცემის მეშვეობით, ეს პანდემია ასე თუ ისე დადებითა დაისახა მაინც ხელოვან ადამიანებს, იმიტომ რომ რაღაცა, ნუ სხვა გზა პრინციპში არც იყო. და ბევრი კარგი რაღაცები აღმოჩნდა, ესე იგი, აი ამ თვეების განმავლობაში. ცოცხალი შესრულება რო შევთავაზოთ ახლა ჩვენს რადიომსო, შემდეგ უკვე გავაგზავნოთ საუბარი თქვენს აუცილებლად. აი ფიქრობდი რამე მღერა. ხო, ფიქრობდი რამე მღერა, მე მღერა ისევ ჩემი სიმღერა თუ მაინც ალბათ ჯობია რომ ვიმღერო შემოგთავაზოთ ჯანსუღ კახიძის, რომელსაც მე პირადად არ ვიცი. ნუ მის სიმღერებზე გავიზარდე, მის კაპელაში დავიწყე სიმღერა. შესაბამისად ძალიან ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მას და ზოგადად მის შემოქმედებას, ჩემს ზრდაში. გეთახარი ზოგადად უკვდავი და უბერებელია მისი. ნამდვილად და მის ერთ-ერთ სიმღერას შემოგთავაზებ. კარგი, აბა გესმენთ ყურადღებით.